ქართული კვირა სტრასბურგში ხვალ ევროსაბჭოს შენობის წინ საქართველოს ყოფილი პრემიერ-მინისტრი ზურაბ ჟვანიას ვარსკვლავი გაიხსნება. დაგეგმილი ღონისძიებების საიუბილეო თარიღზე ეძღვნება მას შემდეგ, რაც საქართველო ევროპის საბჭოს სრულფასოვანი წევრი გახდა 20 წელი გავიდა. საპარლამენტო ასამბლეაზე საქართველოს პრემიერ-მინისტრს მოუსმენენ. მამუკა ბახტაძე ევროსაბჭოს წევრი ქვეყნების დელეგაციებს სიტყვით მიმართავს. დაგეგმილია დებატებიც. მთავრობის მეთაური ევროსაბჭოსა და საქართველოს შორის ურთიერთობაზე, რეფორმებზე, ოკუპაციასა და სამშვიდობო პოლიტიკაზე ისაუბრებს. ქეთევან ქარდავა სტრასბურგიდან. ხვალ სტრასბურგში საქართველოს ყურადღების ცენტრში იქნება. ამისთვის განსაკუთრებული მიზეზია ევროსაბჭოში წევრობის 20 წელი, 1999 წელს საქართველოს გაწევრიანება სამ ორგანიზაციაში ერთხმად დაუჭირეს მხარი და მაშინ საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის სიტყვით გამოსვლას მთავარ დარბაზში ჰქონდა ისტორიული მნიშვნელობა და გახდა საეტაპო ჩვენი ქვეყნისთვის. მე ვარ ქართველი, მაშასადამე მე ვარ ევროპელი. ზურაბ ჟვანიას მიერ წარმოთქმული ეს ცნობილი სიტყვები ფრანგულ ენაზე ზურაბ ჟვანიას ვარსკვლავთან ერთად გაიხსნება სასახლის წინ, ვარსკვლავების ხეივანში, რომელიც ხვდება სტუმრებს და აქ მოსულ დელეგაციის წევრებს. ჩვენ ველოდებით საქართველოს პრემიერ-მინისტრის მამუკა ბახტაძის სიტყვით გამოსვლას დღის მეორე ნახევარში. მანამდე მას აქვს დაგეგმილი შეხვედრები, 20 წუთიანი სიტყვა იქნება, შემდეგ 40 წუთია განკუთვნილი კითხვებისთვის და საქართველოს პრემიერ-მინისტრი უპასუხებს ევროსაბჭოს წევრი ქვეყნების დელეგაციების წარმომადგენლებს. ჩვენ მესაუბრეთ საქართველოს პარლამენტის წევრებს, ისინი ამბობენ, რომ იქნება საუბარი საქართველოსა და ევროსაბჭოს ურთიერთობებზე, თანამშრომლობაზე, გატარებულ რეფორმებზე, ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ უმძიმეს ვითარებაზე და ამ ორგანიზაციის როლზე. სიტყვით გამოსვლამდე ასევე არის იშვიათი შემთხვევა, როდესაც იქნება კულტურული ელემენტი, ანსამბლი რუსთავი შეასრულებს ჩაგრულოს. წლის ბოლოს საქართველო გახდება ევროსაბჭოს პრეზიდენტი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენაა. 10 წლეულებში ერთხელ გვეძლევა ჩვენ ამის შესაძლებლობა და 2019 წელი არის სწორედ ის წელი, როდესაც ჩვენ ვიღებთ ამ პასუხისმგებლობას. შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანი კვირა არის ჩვენთვის. ამის გარდა ჩვენთვის ძალიან საამაყო არის, რომ ზურაბ ჟვანიას ვარსკვლავი გაიხსნება ასამბლეის სასახლის წინ. ეს ვარსკვლავი როგორც წესი არის სრულიად განსაკუთრებული ადამიანებისთვის შექმნილი, რომლებსაც განსაკუთრებული როლი აქვთ ევროსაბჭოში შესრულებული. ეს ჩვენთვის ბუნებრივია ძალიან დიდი მოვლენა. პრემიერ თავის გამოსვლაში შეხება რამდენიმე მნიშვნელოვან საკითხს. რა არის მიმდინარე რეფორმები ქვეყანაში? როგორ ახორციელებს საქართველო ცოტა ხნის წინ ინიცირებულ სამშვიდობო პოლიტიკას, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხია თვითონ ევროსაბჭოსთვისაც, იმიტომ რომ საქართველო არ არის მხოლოდ ერთადერთი ქვეყანა, რომელიც რუსეთის მხრიდან ოკუპაციას განიცდის. მნიშვნელოვანი საკითხი იქნება იმავდროულად განათლების რეფორმა, რომელიც ცოტა ხნის წინ იქნა ინიცირებული. ასევე პრემიერ შეხება იმ საკითხს, რომელიც ახლა განსაკუთრებული ყურადღების ქვეშ არის ევროსაბჭოში. ეს არის რუსეთის უპირობოდ დაბრუნების საკითხი. ის სხვადასხვა მექანიზმებით ეძებს შესაძლებლობებს დაბრუნდეს ევროსაბჭოში ყოველგვარი პირობის გარეშე და იმ ვალდებულებების შესრულების გარეშე, რომ მან უნდა შეწყვიტოს მეზობელი ქვეყნების ოკუპაცია. პრემიერი, რა თქმა უნდა, თავის პოზიციას ქვეყნის სახელი დააფიქსირებს ამ საკითხთან დაკავშირებით. ევროსაბჭო არის ის ორგანიზაცია, რომელიც ეფუძნება დემოკრატიის, ადამიანის უფლებებისა და კანონის უზენაესის ღირებულებებს და რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი და საინტერესო ჩვენთვის იქნება ხვალ პრემიერ-მინისტრისგან მოვისმინოთ ის წინსვლა, ის პროგრესი, რომელიც საქართველომ განიცადა ამ 20 წლის განმავლობაში სწორედ ამ მიმართულებებით. საქართველოს პრემიერ-მინისტრი ხვალ შეხვდება ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტს, ევროსაბჭოს გენერალურ მდივანს, დაგეგმილია მათი ერთობლივი განცხადებები მედიისთვის. მამუკა ბახტაძე შეხვდება ასევე ვენეციის კომისიის პრეზიდენტს ჯანი ბუკიკიოს და საღამოს გამართება პრემიერ-მინისტრის სახელით მიღება ევროსაბჭოში.